საქართველოს თავდაცვის მინისტრმა გერმანიაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა ჰოჰენფელსი მოინახულა. ამერიკის გაერთიანებული მრავალეროვან მზადყოფნის ცენტრში ISAF-ის მისიისთვის მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატალიონის და პირველი ქვეითი ბრიგადის 12 ბატალიონის ქართველი სამხედროების მოსამზადებელი წვრთნები მიმდინარეობს. დიმიტრი შაშკინი მიმდინარე წვრთნებს დაესწრო და ამერიკელი სამხედროების მიერ ქართველი ჯარისკაცების მომზადების პროცესს დეტალურად გაეცნო. ავღანეთში გამგზავრებამდე ჩვენი ბატალიონები გადიან ინტენსიურ გაძლიერებულ მომზადებას 5 თვე საქართველოში და 1 თვე გერმანიაში. და მას აქ ორმაგი დატვირთვა. პირველი, ჩვენი ბატალიონები, ჩვენი ჯარისკაცები, ოფიცრები იღებენ უმნიშვნელოვან გამოცდილებას და ეს არის უმნიშვნელოვანესი ინვესტიცია ჩვენი ქართული ჯარის მშენებლობაში და მეორე მხრიდან ეს არის დამატებითი გარანტიები ჩვენი ჯარისკაცების უსაფრთხოებას. საინტერესო სწავლება მიმდინარეობს ამჟამად JMRC-ის სასწავლო ცენტრში, რაც სამომავლოდ დაეხმარება ქვედანაყოფს ავღანეთში დასახული ამოცანის შესასრულებლად.